პურში, რომელიც არის სამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, შეიძინა სიგარეტი აღმოჩნდა. მერაბ ხოღობერიძე საინტერესებს, საიდან მოხვდა ცომში თამბაქო. კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ირწმუნება, რომ პროდუქტი ჯავახიშვილის ქუჩაზე არსებულ საცხობს ეკუთვნის. იგი დღეს ობიექტთან მივიდა და პასუხი მოითხოვა. მხარეებს შორის სიტყვიერი დაპირისპირებაც მოხდა. საცხობის მეპატრონე განმარტავს, რომ პური მათ არ ეკუთვნით და არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადება კარგად დადგმული პროვოკაციაა. მერაბ ხოღობერიძე აღნიშნული შესახებ სურსათის ეროვნულ სააგენტოს უკვე მიმართა. სააგენტო ფაქტის მოკვლევა სხვალიდან დაიწყებს. Uri momenti pere odana kho uri chami khelesche khebi mama tambako chavarnili magaziashi sada chevitinet puri isini aghnishra ro marto am დაწესებულებიდან ამ ფურნიდის კარეშე სხვა რაიმე სხვა პურის ქარხნიდან არ შედის. აქ არ არის შეძენილი ეს პური. თუმცა მოქალაქეა ამტკიცებს არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი რომ აქ არის შეძენილი. და ჩვენ შეძიდება პური არ არსებობს ხო პურში ძალიან შეძენილი ერთ ასეთი ხდება. მერეს და რომ იგი იყოს ხო არავითარ შემთხვევაში იმდან არის დიდი ძილება ეს უნდა უძების პროცესია რომ ჩვენ მეტი არაფერი არ არის.